Dres ari speakerule shekhvedra. Speakeri qvaus ucha Amerikidan, romelits gaguziarebs tavis gamostilobas temebze, ghmerti, mimgebloba, mindoba da gadabareba. Speakerule shekhvedra itsereba, uchas ekneba 45 tsutamde gaziarebis dro. Ucea șegilea da itzko, ati tsuti rodar ceba, huti tsuti rodar ceba, me șegah senepta, ga itvalis cine. Șegilea da itzko. Merto Mișuele, amar jubat, mem kuia ucea, mevar da mokite buli, narkomani, da, apșe ucea var, da. Ovel tre iguidep ne da iguidepz ucha tavisi problemebit da tavisi damokidebulebit da iseti tema ra gmerti tsokhrebashi ertaderti funktsia konda chem gmerts oveltvis emergency rogorc amerikashi uqat inglisurat sastrapo dakhmarebis gmerti ra rotsa gichirs da ai mashi ro gakhsendeba gmerti da mashi ro ari shen tskhorebashi saqiro ai saqiro ai kha mishvele ai khla ra televizoris pultivit gadarto gadmorto ai khla mjirdeba ai kha unda iqo da rotsa კარგად არის ყველაფერი, ეს მე ვარ რა, ეს ყველაფერი მე გავაკეთე და ჩემი ცხოვრებაში არასოდეს ღმერთს თავისი გიოს უყვარდა და თქმა რომ მოვიდა ჩვენ ჯგუფებში მე ღმერთის სახლში არ დავდივარ, ის ჩემ სახლში არ დადისო და საერთოდ არ ვიციო რა, რა არისო ღმერთიო და programași moslam de, nagdat arm condart, arts gmertis concepția, arts rasnișno, gadabareba, andoba gmertze, ești aderti, dobam conda, cem instinctepse, arom levit, slebis gama loba și gaizarda, gaizarda, es instinctep, gaibera, gaibera, da, es am instinctebit, da, am șișebit, და არასტორი საქციელებით დაჭერილი მქონდა იმ თვითგანადგურების რელაქსზე რომელიც მიდის სამ ინსტანციამდე სიკვდილი ციხე ან სამანტყოფო ჩემ შემთხვევაში სიკვდილი ყველაზე კაი გამოსავალი იყო, იმიტომ რომ ციხეში თავისუფლების დაკარგვა ისეთი ტრაგიკული მომენტი იყო, ჯობია მომკვდარიყავი და ის ვარიანტი, რომ სამანტყოფოში მომკვდარიყავი, ისიც ძალიან ძიმეთ იყო ჩემთვის მისაღები და თბილისში ვარ დაბადებული 72-ში მთელი ცხოვრება და ბავშვობიდან ვიზნობდი იმას, რომ არ ვიყავი რა, როგორც ყველა ესეთი ბედნიერი ბავშვი. მთელი ჩემი ბავშვობა მქონდა სიმარტოვეში გატარებული, ერთადერთი ჩემი ნათელი წერტილი იყო ზაფხული, როცა ჩემ ბაბუასთან ჩავდიოდი ფოჩში და აი შავ ზღვაზე იყო ჩემი ერთადერთი ბედნიერი დრო, როცა არდადაგებზე ვატარებ. რაღაცა ისეთი ბაბუა მყავდა რა, სერიოზული ტიპი იყო რაღაც მით უმეტეს, რომ ჩვენი დავადებით იყო დავადებული, როგორც ახლა ვხედავ ამას, რომ
Kerchi ro mitset 100 grami araqi Berlinamde ar gacherda da susvavda ro chamovida alkogolizmi chamoitana sakartveloshi bevs rames miaghtia babua magram ais rats davadeba konda mashin vinitsoda sakartveloshi ekhla uqurep ro eseti Aram ai sikete konda babuas iseti ro turame dadebiti mkhare chem uarqopitebshi iqo ragatsa 1% isis babuas gan iqo ra da vafasebda miqvats pirveli is ro chamovtsere adamianebis sia babua idga pirvel adgilze chemtvis erteti nateli tsertili მოხმარება დავიწყე ძალიან გვიან ასაკში, სადღაც 29 წლის ვიყავი რა, ძიმე ნარკოტიკები რომ მოვიხმარე პირველად და აი ისაც სიცარიელე რითიცაც მთელი ცხოვრება ცხოვრობდი. 11 წლის ასაკში მქონდა თვითმკვლელობის მცდელობა და რაღაც აი როგორ გადამარჩინეს და 11 წლის ასაკ 11 წლის ბავშვი არ უნდა იკლავდეს რა თავს რა აი ამ სიცარიელის გამო იმ ტკივილების გამო რაც უკვე ბავშვობიდან მომდიოდა ვერ ვიყავი ჩემი სულიერი მოზაიკა იყო აბსოლუტურად დაშლილი და ბავშვობის ასაკიდან გვდნობდი რომ არ ვიყავი რა როგორც ყველა. აი ოჯახური ის იყო რა ქვია მდგომარეობა ისეთი და ცხოვრობდი ისეთ ოჯახში სადაც ვერ გვდნობდი სიყვარულს. და ეს მიქმნიდა დიდ პრობლემებს რა მიუ ვერსად ვერ პოულობდი 1000 კაცი რო იყოს ხიარულება ყოველთვის სიმარტოვეს გძნობდი. ოზაცხრაც მის ასაკში გავსინჯე ძიმე ნარკოტიკი და აი ეს ჩემი სულიერი მოზაიკა დაკნინებული სახით რაღაცნაირად დაეწყო. ის თავისუფლება ვიგზენი რა თავისუფლებაც მოუცა ნარკოტიკმა და აი ძალიან მაკმაყოფილებდა რა აი ვიფიქრე რომ აი ესეთი ბედნიერი არასოდეს არ ყოფილვარ და მივიღე გადაწყვეტილება რომ ეს იქნება ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ნაწილი ნარკოტიკები ჩემი მოხმარება იყო 10 წელი, აი ძიმე მოხმარება 10 წლის წელი ჩემი ცხოვრების წავიდა ყველაზე მნიშვნელოვანი წლები, იმიტომ რომ მაშინ ორი შვილის мама მეუღლე, შვილი, მეგობარი აი ეს ყველაფერი ეს ინსტიტუტები რაღაცა დაიკარგა რა დედმამიშვილობა დავრჩი ისევ მარტო თუმცა ღმერთმა ყველაფერი მომცა და უბრალოდ მე ვერ ხედავდი ვერაფერს იმიტომ რომ არანაირი მადლიერების გზნობა არ მქონდა არ მქონდა მიმღებლობის სურვილიც არ მქონდა რომ მიმეღო რამე რა ვიღავ მარტო და აი ნარკოტიკებმა ის თავისუფლება მომცა და ის გწნობა რომ აი ფოტოშორის დანს ის არის რა ქვია საოცარი რაღაცა არის რა ვიცი რომ არა სოციალური, არა მორალურად გაო არ არის
ნარკოტიკების მიღება სწორი, მაგრამ იმდენად თავისუფლება, იმდენად მომცა ეს ჩემთან ყოფნის, აი საკუთარ წყავში ცხოვრების გასაჭირი, რომ აი ცხო შენი წყავსა წყავში რო ვერ ცხოვრობ და შენი სული რო არ გაგაჩნია და ის სიცარიელე როგორც ფუტლი არის, კარგად შეიძლება კარგად გამოიყურება ეს ფუტლი არის, მაგრამ შიგნით სიცარიელე არანაირი ინსტრუმენტი არ დევს შიგნით, რაც ცხოვრებისთვის საჭიროა. არანაირი ინსტიტუტი არ არის, რომელზეც შეიძლება მოვეჭიდო. და 10 წელი წავიდა აი მოხმარებაში, შესვლა, გამოსვლა, ლომკები, მოპარვა, ქურდობა, მამაძაღლობა, ყველაფერი, რაც კი მორალური პრინციპები, ცხოვრების ყველაფერი მქონდა დარღვეული. აღარ გავაგრძელებ მოხმარებაზე საუბარს. ერთს ვიტყვი, რომ ბოლო ჩემი თვითმკვლელობის მცდელობა მანამდე ორი ოვერდოზი, რომელიც იყო ძალიან ისეთ დღეებში რა, შობის საღამოს, კათოლიკური შობის საღამოს და ორ კვირაში იყო დამემართა მეორე ოვერდოზი, რომელიც მართლმადიდებლური შობის დღეს მოხდა საღამოს. ორივე შემთხვევაში ნიუ-იორკის მეხანძრემ გადამარჩინა. იგივე კაცი მოვიდა პირველად და მეორედ. აგის ვერ მქონდა თვითმკვლელობის მცდელობა და ისიც არ დამთავრდა წარმატებით. მაგრამ აი ეს ბოლო მცდელობის დროს ერთადერთი რაც ეხა ვამ დავინახე იმის მერე რაც ინვენტარიზაცია გავაკეთე და ეს მთელი აღვადგინე ეს ქრონოლოგია ამ ფაქტების, სანამ გადავწყვიტავდი ამას, შველა ვითხოვე რა, ვითხოვე რომ იშველეთ მეთქი, ვის ვთხოვე რომ მკითხოთ არ ვიცი, ვინც მისმენდა ალბათ რა. და მოხდა ისე, რომ დამთავრდა წარუმატებლად თვითმკვლელობის მცდელობა, რომელიც არ უნდა არანაირი მედიცინის და იმის იმითი რა ქვია არ უნდა გადარჩენილიყავი რა, რაღაც სასწაული მოხდა. მაშინ იყო, რომ შემთხვევით მოვხდი, მე ვეძახი ხა შემთხვევით, ვეძახდი შემთხვევით დეტოქსში, მოვხდი რეაბილიტაციის ცენტრში, რომელიც კიდევ მინდა ვთქვა, რომ არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარებოდა, იმიტომ რომ ქვეყანაში ვცხოვრობდი არალეგალად, არანაირი ლეგალური დოკუმენტი არ მქონდა, არასდროს არ მქონია მართვის მოწმობა, არასდროს არ მქონია სამედიცინო დაზღვევა და ნიუ-იორკის მადლობა უნდა მოუხადო ნიუ-იორკის, რა ვიცი, იმ სისტემას, რომელიც აძლევს ჩემისთან ადამიანებს მეორე შანსს. მესამეს, 27-ეს, რა, 29-ეს აძლევს შანსს და მოხდი რეაბილიტაციის ცენტრში და რა იქ დაიწყო რაღაცა საოცარი
საოცარი სიცოცხლეობა მაქვს საერთოდ რა. არ უნდა ვიყო დღეს ცოცხალი, არ უნდა ვიყო სადღაც უნდა ვიყო დამარხული, არავინ არ სიმარტოვეში და რეაბილიტაციის ცენტრში დავინახე, რომ მე თურმე მარტო არ ყოფილვარ ესეთი რა. ჩემისთანა ტიპები არიან, პირველივე სპიკერსი რომ მოვისმინე, მოდიოდნენ სტეტენ აილენდის ნარკომანები, პირველივე სპიკერსკიზე დავინახე, რომ ტიპი ლაპარაკობს იმ ისტორიას, რაც მე მეხება და იგივე პრობლემებზე საუბრობს, რაც მე გამაჩნია და რაღაცნაირად ტიპი დარჩა სუფთა, რომელიც ბევრჯერ უნდა ყოფილიყო მკვდარი და დღეს ზის და ცოცხალია და რომელმაც გადაიტანა ცხოვრებაში ძალიან დიდი ტკივილები და დღეს ის ცხოვრების სოციუმის ესეთი პატიოსანი წევრია. მომეწონა ძალიან და ჩამითრია ამ თემამ. უკვე ყველა სპიკერსკიზე შევდიოდი, ყოველ ჯგუფზე შევდიოდი, რომელიც რეაბილიტაციის ცენტრში იმართებოდა და ყველა ადამიანი, ვინც კი შემოდიოდა რაღაც მესიჯს, გზავნილს გადაცემდა, ყველას უსმენდი, აი როგორც იტყვიან, ჩაიდეო რა პირში ის ამოივსე პირიოდა, ეს გაიხსენი ყურებიო რა, მოისმინეო და ვისმენ. ერთ-ერთ ჯგუფის დაწყებამდე ვკითხე ეს რა არის მეთქი რა, კედლებზე როა გაკრული და ესო დეკორაცია არ არისო, ესო ნაბიჯები და ტრადიციებიაო. ამით უნდა იცხოვრო, ესო შენი ახალი კონსტიტუციაო, ცხოვრებისო და რავი, ამაინტერესა რაღაცნაირად, მაგრამ არ რო არიცი არაფერი. მინდა ჩემი ის პირველი შეხება ღმერთთან მოუყვე. პორტორიკოელი პატარა ლათინოსი მოვიდა ჩემთან რეაბილიტაციის ცენტრში და მითხრა, რომ ცირას გეტყვიო, ვიციო რომ ცუდად ახარო ახლაო, მაგრამ გაუღეო ღმერთო კარებიო და ისო ყველა კარებს გაგიღებსო ცხოვრებაში. ორ წელიწადში, როცა სუფთა დავჩიდა იმ ჯგუფში, იმ რეაბილიტაციის ცენტრში სპიკერობდი, ვერაფერი ვერ მომდიოდა აზრად იმ პოეტორიკელის გარდა რა. მივხვდი, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვები მითხრა ჩემ ცხოვრებაში. გაუღე ღმერთს კარები და ის გაგიღებს ყველა კარებს. პირველივე დღეს, როცა გამოვედი რეაბილიტაციის ცენტრიდან, მქონდა ტელეფონის ნომერი, დავრეკე ამ ტელეფონის ნომერზე და იმ ადამიანმა მიპასუხა, წამიყვანა მიტინგზე, ჯგუფზე და იმ ჯგუფში დაიწყო outside of facility. აი რეაბილიტაციის ცენტრის გარეთ უკვე დაიწყო ჩემი გამოჯამთელების გზა. აღმოვაჩინე პირველივე მიტინგზე გავიცანი მეგობრები, ჩემი ესე გამოვიდა მომოვალი მეუღლე და გავიცანი ჩემი საუკეთესო მეგობარი, რომელიც დღემდე რჩება საუკეთესო მეგობარი. და ალბათ ეს ყველაზე დიდი საჩუქარი მივიღე იმ დღეს.
ჩემი უბნელი, ჩემი ქალაქელი, ჩემი თანამემამულე და ამ გზაზე ვართ ერთად რა. აი მე ჯგუფში, ჯგუფებში რომ დავიწყე სიარული ამერიკულ ჯგუფებში, ენეში მითხრეს რომ თუ შენ ღმერთის არ აქვს შენ დაღუპული ხარ რა. რა როგორ უნდა ვიპოვო ამ ღმერთთან კონტაქტი? ნუ პირველი ის რომ შენ პირველნაბიც რო აკეთებ სრულ კაპიტულაციას, რომ შენ იჩა ვერ გაკაჩი ამ ცხოვრებაში და მიხვედი ამ წერტილამდე, სადაც არანაირი გამოსავალი აღარ ჰქონდა, ეს სიცარიელე, ის ტკივილი და დანგრეული რუინებში მდგომი განადგურებული შეშინებული შენ ვერ გაკაჩე რა. კაპიტულაცია, შენი ცხოვრება გაუმართავია და ნარკოტიკებმა მიგიყვანა დაკარგე კონტროლი. ნარკოტიკები რაღაც იმაში იყო ჩემი ღმერთი, მართლა ვემონებოდი. ცხოვრება კი მქონდა ცუდად ყველაფერი, მაგრამ ისიც მინდა ვთქვა, რომ ნარკოტიკები მომწონდა რა, ის მდგომარეობა რა, რაც რასაც მადლობდა ნარკოტიკები. დღევანდელ დღეს თუ შევადარებ, მე მომწონს ღმერთთან ყოფნა და ისევე ისე ერთი დღით ვცხოვრობ დღეს, როგორც მაშინ ვცხოვრობდი. მაშინ უბრალოდ დილიდა რომ გამოვდიოდი საშოვარზე და სად მეპოვნა, სად გამეგლიჯა, დღეს ღმერთთან ერთად ფიქრობ სად რა ვიპოვო, ვის მივეხმარო, ან რა რომელი სტორე საქციელი ჩავი გავაკეთო, რომ ღმერთთან ვიყო. ღმერთი ჩემთვის ისეთი თემაა, რომ ბიბლია წაკითხული მაქვს და მესმის რელიგიური ხალხის რა. ის თემა, რომ ღმერთი დამსჯელია, ჩემთვის არ მუშაობს. მე ვერ ვღებულობ, იმიტომ რომ აი ქრისტიანულ რელიგიაში რომ მთელი ცხოვრება შენ თავი უნდა ურტყა და ამ ცოდვებზე, მე არ შემილია რა მაგი რა. ჩემი დანაშაულის გზნობა მკლავს მერე, რომ აი სულ იმას ჩვენ თუ გავაკეთეთ მეოთხე ნაბიჯი და მეხუთე ნაბიჯი, გადავაბარეთ ღმერთს და ცოცხალ ადამიანს, სპონსორს, და ვაკეთებთ მეცხრე ნაბიჯს და მეათე ნაბიჯს და მეთერთმეტე ნაბიჯს და მერე მეთორმეტე ნაბიჯს, რაღაც ცოდვებზე უნდა ვილაპარაკოთ. მე თუ ვიფიქრე იმ ჩემ ცოდვებზე დღედაღამე, სად მექნება იმის დრო, რომ ან ვინმეს მივეხმარო, ან ჩემ თავს მივხედო. და ეს კონცეფცია ღმერთის ვერ მივიღე რა. ღმერთი ჩემთვის არის შემწყალებელი რა. და იმან იმას ყოველთვის გაღებული ქონდა ღმერთს კარები ჩემთვის. როცა მოვიხმარდი, როცა ვქურდობდი, როცა ვაშავებდი, უბრალოდ ამ კარებს მე ვერ ვხედავდი. არ ვიყავი იმ ადგილას, სადაც მე შეიძლება დამენახა რა ეს ყველა ცხოვრებისეულ ჩემ მომენტში დღეს, რაც არის და უშინ რაც იყო. ღმერთს ყოველთვის კარები ღია აქვს ჩემთვის. უბრალოდ ყოველდილით მე ლოცულობ, რომ მომცეს თვალები, რომ დამანახოს აი ეს გზა,
რაგზაზეც დღეს მე უნდა გავიარო. მხოლოდ დღეს. Amas ყოველთვის არ ვაკეთებდი და პროგრამაში მოსვლის დროს, მაგრამ იყო პერიოდი, როცა ამკარებს მე თვითონ ხურავდი რა. ღმერთი არასოდეს არ მიხურავდა ამკარებს, მე თვითონ ხურავდი ამკარებს, იმიტომ რომ იღვიძებდა ისევ ჩემში ის უჩა. Is მოღალატე, რომელიც ჩემ თავში ზის რა. Is მოღალატე, რომელიც სად უნდა ჩემი განადგურება. აქ ჰიუსტონში რო გადმოვედი, ლოკალურ ეკლესიიდან, აქ კაკაური ეკლესიიდან ხალხი გავიცანით და დაიწყეს სახში მოსვლა რაღაცა ბიბლიის კითხვა ჩემთან ერთად. აი არ მომინდოდა, მაგრამ ერთადერთი რომელიც რაც თხოვე რომ გამ რაში მჭირდება ეს ხალხი რომ მეფიქრა. ჩემმა სპონსორმა მითხრა რომ აი ინგლისურს ამოკაჩაო ცოტას და ბიბლიის კითხვა დაიწყებო, ის აგიხსნისო და დავიწყეთ ბიბლიის კითხვა და შეცდომ ისინი. კამათი მომივიდა რა ჩემ მივიღეთ ღმერთი. აი ეკლესია თქვენ როგორ აკეთეთ აი ამას, აი რისთვის არის საჭირო, რომ აი ცოდვები მოვინანიოთ, რომ გავიჩინოთ დავიზაგაჟნიკოთ ადგილი სამოთხეში. ჩემი კონცეფციით, რომ რასაც დღეს ვფიქრობ, სამოთხეც და ჯოჯოხეთიც ჩემი შექმნილია რა. ვეუბნები. როცა მოვიხმარდი და ცუდ გზაზე ვიდექი, ჩემთვის იყო ჯოჯოხეთი. და როცა ღმერთის გზაზე ვდგევარ და განებ ჩემ მენეჯერად და ღმერთია ჩემი გზის გამკაფავი, უკვე სამოთხეში ვარ, მეუბნები. ო, მასე არ არისო მეუბნება რა. ვარიანტი არა. როგორ მეთქი? ადამიანი მეთქი, დაჟე რო ყტება მეთქი. მე ესენ წამს და ვეუბნები რა. რო ყტება მეთქი, ბოლო წამში ხვდება მეთქი იმას, როგორ იცხოვრა, რა გააფუჭა, რა კაი გააკეთა. და ბოლო წამში ღმერთს თხოვს მეთქი, რომ აპატიოს. და ჩემი გაგებით და ჩემი რწმენით მეთქი ღმერთი იმ წუთასვე პატიობს მეთქი იმ ადამიანს და უშვებს მეთქი რა თავის სახლში მეთქი. მეუბნება. მე ესე იგი ვიყავიო, მოძღვარიო, მთელი ცხოვრება ბიბლიას თავი უტყიო, ამ გზაზე ვიდექიო და შენო მთელი ცხოვრება იგულავეო, აფუჭეო და ეხლა ბოლო წამშიო მოგინდაო სამოთხეში მოხვედრაო. მეუბნება. და უცებ მომივიდა ბიბლიიდან ის მოუბრუნდი და უთხარი რომ მეთქი შენ შემოგევლე მეთქი რა ერთ მდიდარ ადამიანს რო შვილი ყავდა მეთქი რომელმაც ყველაზე ცუდი რამე ისურვა მეთქი რომ აი სიკვდილი რა მამის სიკვდილი ისურვა რომ ქონების ნახევარი ძმასთან ერთად გაეყო. და მივიდა მამასთან და უთხრა რომ აი ეს
იცი რა, მე შენ სიკწოს ვერ დაველოდები. მოდი გაყავი რა ეს შენი ქონება და მომეცი რა, მე ჩემი ცხოვრება მინდა ავაწყო. როდის სადგელოდო ხა შენ როცა მოხდები. ამ ამამ გაუყო რა, ნახევარი ქონება მიცა და გაუშვე, წავიდა იგულავა ქალებში, ითამაშა, ყველაფერი გააკეთა და გაფლანგა ეს ფული და დარჩა უფულოდ გაღატაკებული მშიერი მწურვალე დაბრუნდა სახლში და იმის გონებით რომ აი მამას უთხრას რომ მოსამსახურეთ მაინც დამაყენე იმიტომ რომ შენი მოსამსახურეები დაპურებულები არიან და სითბოში არიან და კარგად არიან მამამ რომ დაინახა შვილი დაბრუნებული ეგრევე გაიხადა თავისი ხალათი ჩააცვა, ბეჭედი მოიხსნა, დაუძახა მსახურებს, გაშალეთ, უბრალოდ დაკალით ყველაფერი რაც მოძრაობს და ხალს დაუძახეთ, რომ მეორე ძმა მივიდა მამასთან და მამაო, მე შენ გვერდით ვიყავიო მთელი ცხოვრებაო და ჩემთვის არ დაგიკლიაო ერთი ცხვარიო და ესო რა არისო, ამან ყველაფერი წაიღო გაფლანგა და ეხლა უშეფო უკანო სახში. მამა მოუბრუნდა და უთხრა, რომ შილო, შენო სულ ჩემ გვერდით იყავიო. ესო, პტარი იყო და გაცოცხლდაო, ესო დაკარგული იყო და ვიპოვეთ. ამ ტიპს ვეუბნები რა. რომ მეთქი შენ იმ ძმას მაგონებ მეთქი რა ეხლა რა. რომელიც შეშურდა რა მეთქი. არ შეშურდეს მეთქი, ღმერთის მეთქი და რაც გამიბრაზდა ეს ბიძა და იმდენად დაამთავრა რა ჩემთან რაღაცა. ისე აღარ არის რა ისე მეგობრულად. აი ჩემი კონცეფცია ღმერთის რა დღეს, რაც გამაჩნია. ღმერთი არის ყველაფერი. ან არაფერი. მე თუ ღმერთს უშვებ, უღებ კარებს, ის იკავებს ყველაფერს ჩემ ცხოვრებაში ამ წუთას, აი დღეს, აი ამ წუთას ღმერთი არის ჩემი აი ამ სიცარიელის, აი ამ ფუტელარში უკვე ის ინსტრუმენტი დევს, რა ინსტრუმენტით მეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ღმერთმა მომცა სისუფთავე, ღმერთმა მომცა 12 ნაბიჯი და სულიერი პრინციპები, აი ეს ინსტრუმენტები, რომელიც ამ ცარიელ ფუტლარში ჩაიდო. ღმერთმა მომცა თქვენი თავი, იმიტომ რომ თქვენ გარეშე მე შეიძლება ისეთი მაიმუნი ვარ, რომ დამავიწყდეს, საიდან მოვდივარ, იმიტომ რომ ყოველი ახალი შემოსული მაგონებს საიდან მოვედი. და ღმერთმა მომცა აბსოლუტურად ყველაფერი. დათოს უყვარს რა, ჩემი ისე კინგ დევიდი რო ყავს ისრაელში ერთი. იმას უყვარს ესეთი ისა თავის მეორე კნეინასთან აქვს ხანდახანა ეს ქართული მიტინგებზე რო დადიხარ და დამივიწყე, ჩემაც ჩემი ცოლი პროგრამაშია. მაგის კნეინა არ არის პროგრამაში, იქ არის დაქვია ესეთი გრაჟდანსკია რა და ის როგორც მე ვიცი რა და ის ბრაზდება და ეხა ჩემი ცოლი პროგრამაშია ბრაზდება კაცო ვერ იგებს ამ ქართულად რომ ლაპარაკობ ბრაზდე ლაპარაკობ იცის რომ მიტინგზე ვარ მაგრამ რაც არის მის ძალიან აღიზიანებს რა ადამიანია ეხლა მithumetes პროგრამაში და მithumetes 11 წელი და დაიწყო იღრინება, ეს შენი ქართველები გინდა მეტი არავინ არ გაინტერესებს, დაგავიწყდა ყველაფერი. აი ამას რომ მეუბნება, იღვიძებს ჩემში უსამართლობის გრძნობა. ო, აი როგორ, კაცო, მე ჩემ პროგრამაში ვარ, აკეთებ ჩემ საქმეს, ჩემ ხალხთან ერთად ვარ და იღვიძებს ის გაბრაზება, ის საცოდავი უჩაიღვიძებს და უცებ მერთო შენ შემოგევლე არ მინდა აკოფნა
მიშველე რომ აი ჩემ ინსტინქტები ცოტა დავწიო რა. აი დავწიო რა, დავწიო, დავწიო და მომეცი რა ღმერთო იმისთვისა რომ არ გავბრაზდე ამ ადამიანზე და ახლა ჩემ ძმებთან იქ ნიუ-იორკში კი ვისქენი რა ქვია და ჩი მოუყევი რომ მეთქი ბრაზდება ნო მაგრამ ჩემ რომელიც გადავაბარე ეს თემა და ჩემი მხარე რა დავაბარე ცოხელის მოვიდა სამსახურიდან და ბევრი ვიფიქრეო და რა ბედნიერი ხარო დღესო შენ ქართველებში რო ხარ და ქართულად რო ლაპარაკობ და მე ცოტაო ზედმეტი მომივიდაო და ბოდიშს გიხდიო რა აი ესე პატარა თემაა და ესე მუშაობს რა იმიტომ რომ აი ძველი უჩა ეხა შენი დედა და შენი შენ ხო გამიხურე, შენ ხო უკვე გაახურე და აიღე ჩაქუჩი და დაცხე ყველაფერს და დაანგრიე და მერე რა დავრჩები იმ დანგრეულში და მერე უნდა ვინანო ეს როგორ გავაკეთე, აუ ეს არ გამეკეთებინა და დღეს ამ თემას ყველაფერს რა ასე ორი დღის წინ სასამართლოზე დამიბარეს ვინერვიულე ამე ძილისტინ ვილოცე ღმერთს გადავაბარე ეს საქმე ღმერთო მე არ მესმის არაფერი რატო უნდა ვიყო მოწმე ამ სასამართლოზე რატო უნდა გაუშვა პატარა გოგო გასადეპორტებლად თავის ქვეყანაში და ძალიან გთხოვ რა ისე გააკეთე როგორც არავინ არ დაზარალდეს რა დილით ისე თხოვე რომელს დახმარება მივედი და სასამართლოში შესული არ ვიყავს ფურცელი მივეცი და არ წეს სასამართლო გაუქმებულია კარგად იყავი გამოვედი და დათო სპიკერსკიც დაიწყო აი ესე ციხარულით ჩავატარე ის დღე აი ესე მუშაობ ჩემი ღმერთი ესე მუშაობს ეს ჩემი კონცეფცია რომ ყველაფერია რა ღმერთი აბსოლუტურად ყველაფერია რა რასაც არ ვაკეთებ რასაც ვაკეთებ ყველაფერში ღმერთის ხელია ზოგჯერ არაფერს არ ვაკეთებ და საჭიროა რომ არაფერი არ გააკეთო რა რეაქცია არ კონდეს და ღმერთი მიხედავს რა იმ საქმეს იმიტომ რომ ხვდები ვიღებ იმას რომ მე არაფრის შეცვლა არ შემიძლია არაფრის შეცვლა არ შემიძლია და ვაძლევ ღმერთს საშუალებას რომ ესე იგი თუ მე არ შემიძლია არაფრის შეცვლა ეს ჩემი პრობლემა არ არის რა ღმერთმა იცის ყველაფერი როგორ მოაგვაროს ეს პრობლემა გუშინ თამაზის უსმენდი და ოჯახში დღეს ძალიან აი ეს როგორ ის პრინციპები, რასაც თამაზი მოყვა ის ტკივილი შულთან, რაც თამაზიმ გაიღვიცა, რა ჩემში ისეთ ტკივილმა გაიღვიცა, ეს ტკივილი ამ ტკივილთან ერთად დღეს მე შემილია ცხოვრება. ვის სწავლობ ამ ტკივილთან ერთად, ეს არასოდეს არ გაივლის. მაგრამ სწავლობ, გძნობ ამ ამას ყველაფერს, რომ ეს ჩემი ცხოვრების ეტაპია გასავლელი, რასაც მე დღეს გავდივარ და რაც თამაზი მოყვა გუშინ, ძალიან ესეთი ამაფორი აქა. თავის შვილის პრობლემებმა და მერცა იმ დღესვე ვთხოვე, რომ მოდი ღმერთო თამაზის მიეცი ძალა, რომ აი ეს გაიაროს თავის შვილთან ეს ყველა ფერი და დღეს რო ის დაწყობილი აქვს, როგორც მე დღეს ჩემ ქალიშვილთან მაქვს დაწყობილი ურთიერთობა, რომ ამა გულში გაკოცე, აი ეს სიტყვები არ ვერევი არანაირად მაგის საქმეში. ძალიან სრულყოფილი ადამიანია. მეუღლე ყავს ძალიან აი ესეთი კაი ადამიანი, ბედნიერი ვარ და ღმერთს ვთხოვ, რომ ყველაფერი კონდეს კარგად ჩემ ქალიშვილს.
ერთი წელი და ნახევრის წინ და იმაზე ცოტა ადრეც აი ამას თხოვდი ჩემი შვილისთვის რა, ჩემი ბიჭისთვის თხოვდი, ღმერთო მიმიხედე, ღმერთო მიმიხედე, ღმერთო მიმიხედე. და ის დრო დადგა, რომ გიორგა მეუნებოდა ჩემო ძალიან ბევრს ნერვიულობთ, თეთეზე გაუშვი და გაუშვი, ნუ იმაშვები, ყველა ჩემი სპონსორიც გაუშვი, შენი ბიჭი გაუშვი, ღმერთი მიხედავს და ღმერთმა მოისმინა ჩემი, მოვიდა შვილი და მთხოვა დახმარება, რომ რაღაცაო ვერ ვიო ჩემ ცხოვრებასო და მიშველეო რამეო და უცებ დაურეკე ჩემ მეგობრებს. გიორგებმა აიღეს შეფობა, დაიწყეს ეს 4 თვე ქონდა ჩემ ბიჭს სისუფთავე რო ჩამოვიდა, საქმე გააკეთა. მაგრამ ფაქტი ის არის და რო დღევანდელ დღეს რასაც უყურებ, რავქენი რა ჩემ შულთან. მოვაგვარე რა, როგორ ჩემეთლო, მეცხრენა ბიჭი გაუკეთე ჩემ ბიჭს. მოუყევი მთელი ცხოვრება. გაიხარ. მოუყევი მთელი ჩემი ცხოვრება. რაც ვიყავი, რატო ვიყავი, ვინა ვარ დღეს, რა მინდა ცხოვრებაში. ის მინდა, რომ როგორც ღმერთს უნდა ჩემი მე იმის შვილი ვარ და კარგი, ისე მინდა მაგისთვის კარგი. და ეს ბოლო სამი კვირა ჩემთან ერთად რო იყო, ძალიან ბედნიერი დღეები გავატარეთ რა. ძალიან ბედნიერი დღეები გავატარეთ ერთად და მე მოხდა ის და წავიდა. ძალიან მძიმე პერიოდი გავიარე რა. ვისაც გონიათ, რომ ძალიან ცუდათა გაქვთ საქმე და რაღაც პატარა რაღაცებზე ვწუწუნებთ, ცხოვრებისეულზე იცოდეთ, რომ არის რა საშინელებები, რომლებიც რომ მოდის, ძალიან მძიმე არის ამის გადატანა ყველაფრის და თუ არ დავიწყეთ ნაბიჯების კეთება და იმ ფუნდამენტის ჩასხმა ცხოვრების, შეიძლება ვერ გაუძლოთ. ეს პერიოდი დამიდგა ჩემ ცხოვრებაში, რომ ეს კარები მოუკეტე მე თვითონ და ღმერთს გავბრაზდი რა, ღმერთს რა პირდაპირ რა, ეხა ვიძახიო, გავბრაზდი მაგრამ ღმერთზე, როგორ დაუშვა ის, რომ მეწავეყვანე, მეწაგეყვანე ვეუბნები, რატო წაიყვანე ჩემი შვილი, რატო წაიყვანე. და ეს წელიწადი მქონდა საშინელი ჯოჯოხეთი, ღმერთი დავაპაუზე, დაუკეთე კარები და ერთადერთი არ მოხმარება ნახდათ, არ მქონია ტვინში მოხმარება რა. ერთი მქონდა, ავდიოდი ამ კაბინეტში, ავიღებდი, გავხსნიდი ამ ყუთს, ამოვიღებდი, მოვეფერებოდი, ჩამოვიდოდი და ესე ვიყავი მთელი წელიწადი რა. ერთადერთი მინდოდა, რომ ან შტეფცელი გამომერთო, ან ის ტყვია მეხალა რა თავში რა. ფსიქოლოგი ყავდა მე და გიოს რა ნიუ-იორკში და ფსიქოლოგთან მადა მირეკა და მითხრა ესეთი რამე. უჩაო, შენო ღმერთო, შენი შვილი დააბარეო? რატომ მეუნებთ იმას? აიო ხო, ლოცულობდიო შენ შვილზე და გადააბარეო რა შენი შვილი. ხო, გადავაბარე მეთქი. და იმან წაიყვანა მეთქი. ხო, და წაიყვანაო რა. წაიყვანაო, რაც თხოვეო ღმერთო, ის აგისრულა. შვილსო
მოაცილა ის ტანჯვებიო, დატოვაო სუფთაო და თავის სუფთა თავის სახში წაიყვანაო. Rato arkondao shenshuso is instrumentebio ro etschovrao ra ver miigo ver dainakhao bavshvi iqo da gmertma vaatsilao qela tanjvaso shenagatsilaro am tanjvistvis gequrebinao da taiqvanao sakhshi ა დატრიალდა ისე ფარიშხალი ჩემ თავში. აი და ეს რო ბიჭო ერთი ტვინის ერთი მხარით ხვდები რო მართალია. მეორე აი ადამიანური უჩას ტვინით ხვდები მარტო ტკივილს და გაბრაზებას რა ღმერთ. ეს პერიოდი დადგა ჩემი სპონსორი აქ ჩამოვიდა საცხოვრებლად, ერთი თვით დარჩა და ავამთავრებ მალე. ამ ღმერთზე და იმიღე გადაწყვეტილება, რომ აუკეტო რა, დაკეტილი კარები ისე უგავაღო ღმერთისთვის, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ იყო. წავედი და ვიჩოქე და ღმერთს ვთხოვე, რომ მერტო შენ შემოგევლე მეთქი რა, დიდი მადლობა რომ ჩემი შვილი შენ სახლში წაიყვანე მეთქი. დიდი მადლობა მეთქი რომ მიხედე ჩემ შვილს მეთქი რა. და ეს ალბათ ყველაზე მძიმე გადაბარება იყო ჩემთვის. ყველაზე ძიმე მიღება იყო ჩემთვის. მაგრამ ამის გარეშე მე ვერ ხედავდი ხვალინდელ დღეს რა. ვერ ხედავდი რაღაცისთვის ხო დამტოვა ღმერთმა მე და თავისი სახში დაიყვანა ჩემი შვილი. და დღეს მართლა მადლიერი ვარ ღმერთის, რომ ჩემ შვილს მიხედა რა. მიხედა. ღმერთი კარებს, კარები ყოველას ჩემ მე ესე მჯერავს რა, ყოველასთვის ღია კარები რა. თუ მაგი გიჭირთ რო ვინმე სუჭირს რო აემ დაინახოს ეს კარები, ღმერთ ყოველდილით მოთხოვოს, ყოველ საღამოთ ითხოვოს რო მომეცი თვალები რო დავინახო ეს კარები, რო შემოვიდე შენ კარები შენ სახლში. შემოვიდე შენ გზაზე ძმებო და რავი ჩემ ცხოვრებაში ესე მუშაობს. მე შე ბიჭო აი ბევრი აზრი მაქვს რო აი ყველა სპიკერსკიზე აი რაც ბევრი ისა მაქვს რა გეგმა ესე უნდა ვთქვა, ესე უნდა ვთქვა, ღმერთს ესე უნდა გადავაბარო, ესე უნდა ვიტყვი ხა ამ სპიკერ რა ამას ესე თემებს დავაწყო, მაგრამ არ ვიცი რა. ტვინმეს გიჭით გადაბარება რაღაცას მე გეუბნებით ყველაზე მძიმე რაც ჩემ ცხოვრებაში იყო და როგორ იმუშავა როგორ მივიღე ღმერთის ნება როგორ მივიღე და გადავაბარე ღმერთ ის ტკივილი და როგორ ცხოვრობ დღეს ღმერთით ღმერთი არის ჩემთვის ყველაფერი რაც კარგი ხდება და რაც ცუდი ხდება, მე არ ვიცი ეს ცუდი ჩემთვის ხვალე როგორ იქნება რა. შეიძლება ის ცუდი ხვალე კარგად მოbrun. არ არის ამ ჩემ ცხოვრებაში დღეს აბსოლუტური ცუდი და აბსოლუტური კარგი. უბრალოდ მე ვერ ხედავ ამას, ამ ცუთას და ღმერთს ვთხოვ ყოველ დღე რომ დამანახოს რა არის კარგი და რა არის ცუდი. იმ მადლობას გეტყვით რომ მომისმინეთ, არ ვიცი რა გამოვიდა, მაგრამ რაც მადლობა უჩა გულწრფელობისთვის, მადლობა. და აი იმის მეტი ვერაფერი ვიკითხარი. დიდი მადლობა გაზიარებისთვის. რიქში არის პირველი რომა, ისრაელიდან რომას აქვს კითხვა, თუ
გაზიარება უნდა შეუძლია გააზიაროს. რომ აგისმენთ? გამარჯობათ, ძმებოდა დებო. მე მქვია რომა და დამოკიდებული ვარ. უჩა, დიდი მადლობა ჩემო ძმაო. დიდი მადლობა. მართლა დიდი მადლობა, იმიტომ რომ სემლები წამომივიდა ეგ ინდიკაცია ჩემთვის, რომ რაღაც შეეხო ჩემ გულს რა. ეგ არის მთავარი თერაპია ჩემთვის რა. თუ შეეხო ჩემ გულს რაღაც გამოჯამთელება დაიწყო ჩემ გულში და ჩემ სულში. ხმერძე, რავი, დღეს. მე ძალიან ვარ მაღაზე დღეს. ძალიან ბევრი არ ვიცი ქართულად როგორ ავთქო, მაგრამ პრეტენზია მაქვს რა ღმერთთან, ძალიან ბევრი რა. გუშინ ღამე დამტოვა ჩემმა ქალმა, წავიდა ადგა ლოგინიდან, წავიდა და დაუტირე რა ორი დღე, ტერორი გაუკეთე. რულზე ჯდება, ვეუბნები ისე არ დადიხა. ელეფერი არ მომწონს, სექსი არ მომწონს, პირში ვეუბნები ყველაფერს, კიდე კაი ნორმატიულია. ახლა გუშინ ადგა და წავიდა გოგო რა. აღარ მინდაო რა, ეგეთი ბეგეთ რაზდრაჟა. თან კავკასიელი გოგო, ძალიან კაი გოგო. რაღაც მენტალიტეტი ჩემი რაღაც ახლო. ოჩი ძალიან ცუდათა ვარ, უმუშავარი დავრჩი. როჩი ფულიც მიმთავრდება. ეს каранტინი ხო აფშე რა. მუხლის ჩოკებზე დამარხინა, ყველაფერი დავკარგე რა. სპეციალურად დაპარაკობ გურბს პელად, რომ ვიცი ეხლა ღმერთი მისმენს მე და ცოტა პატარა ტიკუნი გააკეთოს რა, ცოტა პატარა შეცვლები ჩემ ცხოვრებაში გააკეთოს, მე უკვე დავიღალე. მე ძალიან მაგრა დავიღალე რა. მარტო კობა. ბევრი ქალი მყავს, ბევრი სექსი მაქვს ლამაზ ქალებთან, მაგრამ მეშინია მაგათთან საქმე მქონდეს. და ეს ქალი, აუჩი ტერორი გაუკეთე რა, გოგო გაიქცა გუშინ და დღეს მიწერს, რომ აღარ მინდაო რა შენთან ყოფნაო რა, ნერვიული გავხდი. მე როგორც დამოკიდებული კაცი ჩემ მანიპულაციებით, ჩემი ენერგეტიკით, ეტყობა ძალიან ბევრი ტკივილი მივეცი მაგ გოგოს რა. ყველაფერი მაღიზიანებდა მაგაში, ყველაფერი რა. უნდა გოგოც დატოვა, წავიდა. ისე სექსი და ისე ძალიან ბევრი მაქვს, მაგრამ იქ არა მაქვს ეგ სულიერი და გულიერი სითბო და სიყვარული რა, რაც მაგ გოგოსთან დავიჭირე რა, ჩვენი კავკასიური და პატიოსანი რა. მე ხალე როგორც დამოკიდებული კაცი გრძნობ ადამიანს და არ არის პოზი და დავკარგი და მაგრად გამიტყდა და ეხლა მიეცი ყველაფერს მეერს. ნუ მიეცი, მაგრამ ეს სხვა შანსი არ მაქვს. იმიტომ რომ მე ვიცი, მე თუ ეხლა დავიწყე კონტროლს აღება მაგ გოგოზე, მე დამენძრა. ყველაფერს დავკარგავ და თუ ჩემია, ჩემი იქნება. თუ იქ ზევი წერია ეს ქალი, ჩემია, ჩემი იქნება. იქ თუ ზევი წერია, რომ მე არ უნდა ვიმუშაო დღესდღეობით, სადაც მე ვმუშაობდე, ეგეც ღმერთისგან არის, მაგრამ ძალიან ძნელი მისაღებია რა. ყველაფერი რომ გადაუბარო მამას, როჩე როგორც დამოკიდებული ადამიანი, მე მინდა კონტროლი რა. მე მინდა, რომ ჩემთვის იყოს მой волшебник был бы мой бог რა. Я что его просил бы, он делал бы, რაც მე ვთხოვ ყველაფერი გააკეთოს. ფერცას ნაბიჯები გადავეცი. არც ვიცი სად რიზანი, რაღაც ქალაქები რუსეთში. ხოდა მეთქე აგიღმერთო. მე გემსახურები შენს დამეხმარე რა, ბლიად აღარ შემილი, არა დავიღალე რა უკვე, რა აღარ მოსოვსილა რა. მარტო არ ვერ ვქაჩავ უკვე რა, მაგის დედა მატირ. ვერ ვქაჩავ რა ბლიად. დამეხმარე, ცოტა გვერდს გამომიდგი რა, ცოტა მომეცი რა, ეს ჟანგბადი რა, ცოტა ბლიად დაიმი პადიშა და მე რა შეიძლება რა, აღარ მოსოვსილა ბლიად რა. დღესაც ჯგუფს ახსნი ჩემი რაბოჩი გუფია დამაშნი. არა, მე ხედავ, ვაფშე არსად არ მივდივარ, ერთ ადგილას ვდგავარ. თუ მე ეგრე მგონია,
ამერთო რა მეთქი დამეხმარე უკვე ახარ შემილია მესამე ნაბიჯი მესამე ტელი каранტინი მესამე ნაბიჯი ყველაფერს ვაძლე ყველაფერს ვაძლე მეთქი მიხედე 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 აუ და არსად არ მივდივა რა ერთ ადგილას აღარ რა ორი თვეა უკვე ბაჭდის დროს ახლის კირას ვერ ვიხდი მეშინია მეთქი თუ მივცეფული ვაფშე უკაპიკო დარჩენ და იერუსალიმიდან ჩემი ქალი რო დამირეკოს წავალდე მაგარ ციმერსაც ავიღებ რა აი აი ერთი წუთი აი ეგეთი არა მაქვს რა არაფერი რა ძალიან ცუდათა რა ტივილი მაქვს რაღაც სასწაული რა WhatsApp-შიც დავაყენე სურათი ძალიან ცუდათა რა ძალიან ტივილი მაქვს რაღაც აუტანერებელი და ინდიკაცია მაქვს ხელში მიერტყავს რა ტივილი გულიდან ეს ინდიკაცია რომ ახლა დეპრესიაში შევალ და შევედი კიდევაც მაგარ გლუბოკი დეპრესიაში ვარ მეთქი ახლა ამოდი და წადი აფუხალა ფუხნა აბარო ჭირის ნიხაჩუ წადი და გააღე ჯგუფი დღეს იარი რა უჩა დიდი მადლობა ჩემო ძმაო მომეთი ძალა რო გურწმელად მეც ვილაპარაკო დიდი მადლობა ძმაო შენ არ მინდა სხვაზე ვილაპარაკო მაგრამ ეს ტკივილი მე ვიგრძენი რა მომეთი იმედი რა იმედი რო ყველაფერი კარგად იქნება იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში არაფერი არ მედის წინ და არაფერი რა ბლად გავჭერდი რა დიდი მადლობა ყველა ვინც აკეთებს ლუჟენიას მაგის გუბზე დიდი მადლობა ძალიან მიყვარხარ მადლობა რომა პადაშკა ჩემგან შემდეგი არის რიქში გიოემ გიო გისმენთ გამარჯობა გიო ვარ დამოკიდებული მუჩა მადლობა რომ ეს აიღე შენ სავზე ო არის რაღაცა მაგრამ არ მინდა რაღაც ოფიციალური ვიყო იმ ძალიან მიყვარხარ ბიჭო და რაღაცა უშენო ცხოვრება არ წარმოვიდგენია ე ანუ ყოველი სიტყვა რაც ამოდის შენი ბინა როგორ უსმენიც ე რატმაში არ ახარ აი ვინ არ ვიცი როგორ ვეგრძნობ მაგას არ ვიცი რაღაცნაირი სასწაულია ხო გარუცნაურ სიტუაციაში გავიცანით ერთმანეთი გარუცნაურად დავიკარგეთ მე ისე ვაფშე უცნაურად დავწმაკაცით და დღემდე მოვდივართ სავსე ჩვენი ცხოვრება თავგადასავლებით რა ვაფშე ჩვენი ცხოვრება ხო თვითონ ჩვენთაგანის რა ყველა დამოკიდებულს ალბათ ჩემი გადმოსახედიდან არის იმენა ღმერთის სასწაული რა იმიტომ რომ რო შევადაროთ ხო ალბათ იმ პროფილში სულაც 2-3% ვართ რა ესეთი დამოკიდებული ხალხი დანარჩენი სხვანაირი ტიპები არიან რაღაცნაირი და აი ეს პატარა ძალა ხო შედარებით რა ამ ხელა სამყაროსთან რამ ხელა რაღაცას ვაკეთებთ იმისთვის ამ ხელა შეგნებამდე ვართ და შეგნებამდე ჩვენს როგორ შეგნებამდე ჩვენ შეგნებამდე და ის რომ ფაქტიურად თითოეული ჩვენთანანი უნდა იყოს მკვდარი ხო და ნაუცილებელი კანონით უნდა იყოს მკვდარი ყველა ფიზიკური მორალური კანონებით უნდა იყოს მკვდარი ხო ვაფშე ეჯიკუფი არ უნდა არსებობდეს და რაღაცა სასწაული ხდება რა ჩვენ სტავს აი ამ დამოკიდებულებში ოდესაც რაღაცა გზით მოვდივართ ყველა აქ ხო აი რაღაც უჩას უყარს ხო ესე თქმა პინცეტით ამ მოიყვანა ჯეჯოხეთი და უმერთმა ხო ყველა და რაღაცა სასწაულით მოვდივართ აქ და იმ სასწაულის სიღრმე იმ ხელაა რომ უბრალოდ ჩემი მიწიერი გონება მაგას ვერაფრით ვერ მიწდება რა ვერაფრით ვერ აღხსნი ხო ვერაფრით ვერ გავამართლებ ვაფშე რა პრიჩომ მე და ვაფშე სადმე და სად ღმერთმა გადამარჩინა ხო აი რა პონჩი უნდა გადავერჩინა ღმერთს არ ვიცი და
მიუხედავად ამისა, მეც და ყოველი ჩვენთანგანი გადარჩენილები ვართ რა. სანამ ვაფშე მაგ იდეამდე დავიდოდი, რომ აი ეს ღმერთის ნება რა აბსტრაქტულია ხო რაღაცნაირად, როგორ უნდა აღიარო ის, რასაც ვერ ხედავ, ხო ან როგორ უნდა ვიწავო ის, რასაც ვერ ხედავ, ვერ ვეხები, ვერ ვგრძნობ ხო ფიზიკურად. და მიუხედავად ამისა, ცხოვრებას გიორგას, მეორე გიორგის უყვარს თქმა რა, უეჭველი ნარკოტიკი და გაჯერებს რა ამ პოლაპში რა. იმხელა შთაგონების ზალ აქ და გადარწმუნების ზალ აქ ნარკოტიკს რომ მიიყვანს იქამდე, რომ უეჭველი გაღიარებინებს ღმერთს რა. იმიტომ რომ თუ არ აღიარებ ღმერთს, არჩევანი არ არის, ჰიბრიდები რა. და მივდივართ იქამდე, რომ არჩევანი გვაქვს, ან ღმერთი, ან სიკვდილი რა. და როგორც შემთხვევა ღმერთი არის ყველაფერი ან არაფერი. ვაღიარე ღმერთი. აი, პირველი მახამდე, რომ მეორე ნაბიჯამდე, რომ ვაღიარე ღმერთი და ამდენად გადავაბარებ ხო ჩემს ცხოვრებას და ჩემი სპონსორი მეუბნება, რომ როგორც ბაგირზე მოსიარულე ადამიანი მოკედავდა. ენდობიო ხედავ რო გჯერავ რო გაივლისო რა, ერთი მხრიდან მეორე ბოლომდე ხო, ერთხელ გაიარა, მეორე გაიარა და გჯერა რო მესამეთაც გაივლისო და სულაც არის დავირიათ ხო ბოგო, დავირიე ბოგო არის ის, რომ ამა მოდი და კისერზე შეაჭექი ამ ბალგერზე მოსიარულეს და ენდე გაივლის თუ არა იმასაც კიდევ ერთხელ შენთან ერთად. და სადღაც ძალიან ახლოს არის რა ჩემს შინაგან სამყაროსთან დღეს. ეს ნდობა ხო? და თან ბევრჯერ დავანახა ჩემს ცხოვრებაში, რომ მადგის გარეშე პროსტა ვერაფერს ვერ ვიზავდი. ერთი წუთიგიო. მადლობა. და აი თქვენთან ერთად ვერ ვიქნებოდი. ამაგარი რამეა ის დავატირე. 11 2011-დან 11 წლიდან ვარ გორამაში და მეორე წელს თუ რაღაცა გაგიცანით, თუ მეცხრე წელს გაგიცანით თქვენ. ეს შეიძლება პროსტა არ მომხდარიყო, არ შეიძლება უჩარო ყოფილიყო ჩემს ცხოვრებაში, გიო არ ყოფილიყო ჩემს ცხოვრებაში. ვაფშე სადღაც ტრაში ვყოფილიყავი, ერთმა ისის არ მიხნევოდი ხო. არა, რაღაცა სასწაულით სივარ და თქვენც ახახართ და რაღაც ერთ თემაზე ლაპარაკობთ, ერთ საქმეს ვემსახურებით. ამას დიდი საოცრება რა უნდა იყოს და ღმერთის ხელი არ ურევია, ანუ მიგა ეს ეს ყველაფერი. მადლობა რომ მომისმენთ. მადლობა გიო, შემდეგი რიგში არის თამაზი. თამაში გიგლე ჩაერთო მიკროფონი. გამარჯობა, ძმებო და დებო. დიდი მადლობა რომ მათ ესეთი შესაძლებლობა. ეს განსაკუთრებული მადლობა. რაც როგორ გიცხი, შეგულში ხარ, რა ვამაყობ რომ გაგიცანი რა, ძალიან მაგარი ადამიანი ხარ რა. დიდი შრომა გაქვს ჩადი, ჩატა ცხოვრება. ნაც ზოგიერთი ხოლმე რა, რომ მას დებრი რა, ამ ეს შრომა ძალოს რა და ძალიან მიხარია რომ რო მეორე ადამიანია რა, რომელიც ის შეცვლის თავის ხოლმე და მაქსიმალურად დახტის მსახობა კონდეს. ხო, ეს პოზიტივა სამას რა. თუ ის რომ რაც ხდება, ადვილი არ არის რა, ძარცულია ძალიან. მოხდეს კი ამას გიჩნევ ინტერნეტი ცოტა ისეთ ადგილას დადექი, რომ ისმოდეს ჭედავს მაგრამ ეხლა ისმის. ა
ai mocle tidi mara zani cu un chiar de băutat. Nu vreau mămisit. Mă globa Thomas, șem de ghiari rikshi noli tu o oațeria a verbsnopinari. A, bodiși, mă ne-am auzit la sahenistă țara. Mare este. Kismet Gio. Narcomani, este de noli var, arab herivar, umertizalis gareșe, escuala pericargat cu ucham. Da. Mădloba ucha, șen speakerul este șemadzma ora. Me șenat și la parcă șenat chorobaze și la parcă de saet la damian sugucir să sacutari tavis ghmetan dakavshireba, ragat me miznaldeba ra me rogor mesvis ghmetie qualaperi gadmoçda davannakho kho imdenat intimuria da imdenat personaluri ari kho chemi da chemi ghmetis urtiertoba kho Nerațar un nume vila pară cu de ce mi zmenaze vila pară sitcobi, vergamu hatau, magas, vergamu hatau, arase bobsro, ragasna era sitcobi, tis mi mart, ce mi pira de contacti de optic și romara. Gisno zalian, targat. Uiți la Damian, tchar. Da meu credeau și înșirari gmeti, dar rogor mocmendev și înșirari gmeti, dar rogor mocmendev gmeti și înșirari. Și înșirari simșuide, dar și înșirari mindogloba, zogadatra, gmeti smimar, hocem, zagadmum debia. Da, micuș home, handaha, rogor și ele, baho, ce-mi pisau țari magaliti, ce-mi zmau, da. Shen kivili sherats gadaitane da ar moikhmaro kho magdros da miendo gmerts kho da is rats shen tskhorebashi mokhda che me vets ki dafikstebi magaze an upros dafikrebis unarits ki ar maqs ro magdonneze mikhde rat kivilzi ari laparak vets ki dafikstebi mara მე ამ პროცესში შენთან ერთად ვიყავი და გიყურებდი და ხედავდი როგორ ნელა არის ადვილი მარტივი პროცესი, მაგრამ ნელა გადააბარე და საბოლოო ჯამში იმიტომ არა რომ სხვა გზა არ გქონდა, იმიტომ არა რომ სხვანაირად არ შეიძლებოდა მის გაკეთება, უბრალოდ მიხვდი რომ ღმერთის ნება რა და აი შენი სპიკერული და მე რომ ამრაც გააზიარა რა ღმერთს მიაქ ჩვენგან იმიტომ რომ ჩვენ ეგოისტები ვართ იმ მომენტში კაროჩი ჩვენ გონია რომ ეს ჩვენი დანაკლისია რა იმ მომენტში გონია რომ ჩვენ მეტი გვინდა რა მომენტში მე რაც მინდა მაგრამ ღმერთი ყოველთვის იმას გვაძლევს რაც გჭირდება ხო და მე აქვს ის რაც არ გჭირდება მე აქვს თავისთვის მე აქვს ხო მესამე ნაბიჯი არის ვოცვა ესეთი რა რომ მე თუ აშენე დააკეთე ჩემთან ერთად ხო რომ ამე თუ ჩემი გამჯონჯამთელება იყოს მაგალითი სხვებისთვის რა და ეს ღმერთი ჩემ ცხოვრებაში უნდა ერთი რაღაცი მე აღვიქვა ესე რომ ჩემთვის არ არის რა მე არ უნდა კარგი მანქანა მე ღმერთთან ურთიერთობა იმიტომ არ დამიწყია რომ რაღაცა ბიზნეს ურთიერთობა მქონდეს ან რაღაცა ყველაფერი მე კარგად მქონდეს უბრალოდ მე უნდა ვიყო კარგად რომ ვიღაცისთვის გამოსადეგი ვიყო რა და შენ ჩემო ძმა უჩა რეალურად ხარ ღმერთის გამოგზავნილი ადამიანი რომელიც ხარ ჩემს და კიდე ბევრი ადამიანის ცხოვრებაში შენ აკეთებ ღმერთის საქმეს შენით ღმერთი ლაპარაკობს შენით ღმერთი აკეთებს საქმეს მადლობა იმისთვის როგორიც ხარ რანაირიც ხარ და მადლობა ჩემო ძმა რა მიყვარხარ უზომოდ რა და რა ვიცი ღმერთმა მოგცეს შესაძლებლობა დიდი ხანი ვიყოთ ერთმანეთის ცხოვრებაში. მადლობა. მადლობა გიო. შემდეგი არის ტატა. ტატა გისმენთ. უჩა ძალიან დიდი მადლობა სპიკერებს. პირველ რიგში ნაოშნიკებით ავიღავი და ჩემი დაიება ჩემს. Când am neulit, eu am fost chiar ușor, dar am avut și multe probleme. Mă îndrăgostesc de tine,
მიმღებლობა შემთხვევის არ ვიცი ამბოლებია ჭირაც ფილო პროცესში ვარ ხოლმე დაუახლოვდა და ნიშნავს იმას რომ შემიძლია ნებისმიერი ადამიანის აზრი მოვისმინო და გავითვალისწინო აი ამ პროცესში რო ვარ რომ ვითვალისწინებ სამთვის ეს უპირალი ძალიან ძალიან დიდი მიღწევა იმიტომ რომ ვერასოდეს არასოდეს სწორედ არ შემეწყო რომ ვიღაცის აზრი გამოთვალისწინებინა ალბათ ვიკეტებოდი ეხლა ცოტა ხნის იგივე მოახსენებ ან საკუთრებით კიდევ ერთხელ ამოწმულა ყურადღებას რამდენიმე დღეა რაც დილით რო ვიღო და სავლოცულობ საერთოდ სხვანაირი დღეები მაქვს რომ შევადა რომ იმ წინა დღეებს სანამ დავიწყებდი ისევ ამ ყველაფერს ძალიან მიჭირს მაინც ეს დაწყება თავიდან რომ ვახსოვო რომელს სხვანაირი მოთხოვნილებები მოხდა ანუ ღმერთთან კი არ მივიდე მაინც ალბათ ეს მაგ გადანახული მაქვს ჩემ თავში თუ არ ვიცი და ხდება რომ აი მე მაინც რა გაგიჭირდება ხო იცი რომ მაინც მე დაგეხმარება სულ ეს მაგ მაგრამ კიდევ ერთხელ არ მინდა რომ დავკარგო ის რაც მივიღე ძალიან ჩავერთი ამ ბოლოზე პროგრამაში ძალიან მიხარია და უჩა არ ვიცი შენ განსაკუთრებულად მიყვარხარ აი ძალიან ძალიან განსაკუთრებულად მიყვარხარ აი არ გიცნობ რამოდენიმე ჯერ გულაპარაკია მაგრამ იმდენად განსაკუთრებულად მიყვარხარ რომ ყველა შენ სკილს შემიძლია ისე ვთქვა რომ განვიცდი ძალიან დიდი მადლობა შენი გულშემატკივრობისთვის და არ ვიცი შენი ყოველი სიტყვა მართლა ჩემთვის აი ისე ხდება ყოველთვის რომ ანუ ის კი არა რომ ვითვალისწინებ უბრალოდ პირდაპირ ჩემში იმდენად შედის აი არ ვიცი მართლა მგონია რომ ღმერთს მოლაპარაკება შენი ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ყველა შენ სპიკერულზე ესე მემართება მადლობა რომ შენი გამოცდილება შენი ტკივილი ყველაფერი გაგუძლიარე და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი ხარ. ძალიან დიდი მადლობა, მიყვარხარ ხარ და განსაკუთრებულად მჭირდება. მადლობა. მადლობა ყველას, ვინც ესწრებოდით, ვინც გააზიარეთ, უჩას დიდი მადლობა სპიკერულისთვის. დარჩენილია 3 წუთი, მოდი დავხუროთ ჩვენი შეხვედრა. მადლობას გიხდით ყველას, ვინც ესწრებოდით შეხვედრას და შეგახსენეთ, რომ ყველაფერი, რაც შეხვედრის დროს იქნა გაზიარებული, წარმოადგენს გამზიარებლის პირად გამოცდილებას და არა ანონიმურ ნარკომანების როგორც თლიანად გაერთიანების შეხედულებას. შეგახსენებთ, რომ მეშვიდე ტრადიციის თანახმად ჩვენ ნებაყოფლობით ვიღებთ შემოწირულობებს, რომლებიც ხმარდება ენეის განვითარებას და მხოლოდ ენეის საჭიროებებს. ანონიმური ნარკომანები არ იღებს არანაირ გარედან დაფინანსებას ან დახმარებას. ჩვენ ვეყნობთ მხოლოდ გაერთიანების მიერ ნებაყოფლობით შემოწირულობას და შეგახსენებთ, რომ მეშვიდე ტრადიციაში მონაწილეობა ვალდებულებას არ წარმოადგენს. მათ ვისაც სურვილი გაქვთ მონაწილეობა, მიიღოთ რეკვიზიტებს ნახავთ ჩეტში. ეხლა კი დავხუროთ ჩვენი ჯგუფი ორი პარაგრაფით, რომელიც სამწუხაროდ არ მაქვს ხა აქ და ვინმე თუ ჩამიგდებთ წავიკითხავ, თუ არ ჩამიგდებთ ლოცვას ვიტყვი. და ხო არ შეგიძლია რომ ჩააგდო ჩვენი ორი პარაგრაფი? მაიცადე არ იმას მიშობა და მე მე წავიკითხო. კარგი, მე იმაში შენ წავიკითხე. ტატა დამოკიდებული ჩვენ ნამდვილად ჯამრთელდებით